დღეს დიდი ხუთშაბათია. ოზურგეთის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საკათედრო ტაძარში წირვა-ლოცვა აღევლინა. წმინდა სახარების მიხედვით მაცხოვარმა ამ დღეს ზიარების საიდუმლო დააწესა. Dit ხუთშაბათთან დაკავშირებით დღესრულიად საქართველოში საღვთო ლიტურგია შესრულდა ოზურგეთის ღვთისმშობლის მიძინების საკათედრო ტაძარში მეუფე იოსებმა სასულიერო პირებთან ერთად წირვა-ლოცვა აღავლინა. საიდუმლო სერობა ასე იწოდება დიდი ხუთშაბათის დღე, როდესაც უფალმა თავისი ამქვეყნიური ცხოვრების უკანასკნელი საღამო მოწაფეებთან ერთად გაატარა და უკანასკნელი სერობა გამართა. წმინდა სახარების მიხედვით მაცხოვარმა ამ დღეს 12 მოციქული პირველად აზიარა და ამით ევქარისტიის წმინდა საიდუმლო დააწესა. ეკლესიური სწავლების ამ დღეს ყველა მართლმადიდებელი ქრისტეს სისხლისა და ხორცის მიღებას უნდა შეეცადოს. ეს არის დღე, როდესაც უფალმა კაცობრიობას დაუწესა ზიარების წმინდა საიდუმლო თავის მოწაფეებთან ერთად. სასრულიად საქართველოს ულოცავთ ამ დღეს და დღეს ოზურგეთის საკათედრო ტაძარში შემოქმედელი მიტროპოლიტი აღავლენს ლოცვას და ძალიან დიდი მადლია დიდ ხუთშაბათ ზიარება. Да, ზოგადად წმინდა დღეებია, ნებისკვირა, მოდის აღდგომის წინვალი დღესასწაული და სრულიად საქართველოს ულოცავთ ამ დღეს. ყველა ქრისტიანს მიულოცო აღდგომის დღესასწაული, რომელიც არის ქრისტიანი, ყველას მინდა მიულოცო აღდგომის წინვალი დღესასწაული და დღევანდელი დღე. დიდი ხუთშაბათი. მოგილოცოთ აღდგომა ყველა ქრისტიანს, კიდე მინდა უნდა თქვა, რომ თელმა საქართველომ უნდა იზიაროს. სრულიად საქართველოს მიულოცავ დღევანდელ დღეს. ნამდვილად წმინდა დღე არის, ღირსშესანიშნავი ყველა მართლმორწმუნე მართლმადიდებლისთვის. ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს მიულოცავ დღევანდელ დღეს. ყველას უსურებ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და სიხარულს. საქართველო გაბრწყინებული იყოს და ყოველივე კარგი მინდა უსურვო ქართველ ხალხს. წირვა-ლოცვის დასრულების შემდეგ მეუფე იოსებმა დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ხვალ წითელ პარასკევს ყველა ქრისტიან ოჯახში კვერცხი წითლად შეიღებება. დიდმარხვის ყველაზე მძიმე დღეს ტაძრებში წირვა-ლოცვა არ ეღებლინება.